50 წლის მამაკაცი მოიყვანეს კლინიკაში გულის არეში არსებული ძლიერი ტკივილით, რომელიც 18 საათი გრძელდებოდა. რაზე მეტყოლეს ერთოკარდიოგრამა და რა უნდა გავაკეთოთ? როგორც ხედავთ, გული იკუმშება სინოატრიული კვანძიდან გენერირებული იმპულსების მიხედვით, ვინაიდან ყოველი QRS კომპლექსის წინ დარეგისტრირდა დადებითი უნიფორმული ერთმანეთის მსგავსი პეგბილები. აგზნების ტალღა ამ პაციენტის გულში ფრონტალურ სიბრტყეში სუმარულად ვრცელდება ზემოდან ქვემოთ, მარჯვნიდან მარცხნივ, უკნიდან წინ და შიგნიდან გარეთ, ვინაიდან გულის ერთული ღერძი ნორმალურია. პირველ განხრაში მოჩანს დომინანტური ერთბილები, მეორე განხრაში კი პრედომინანტური. მესამე განხრაში პრედომინანტური ესკბილებია, მაგრამ მათ აქ დიაგნოსტიკური ღირებულება მანამ არ გააჩნიათ, სანამ არ იქნება ანალოგიური ცვლილებები მეორე განხრაშიც. მოჩანს ღრმა და ფართო ქიუკბილები გულმკერდის V2, V3 და V4 განხრებში. უფრო მკაფიოდ V3 განხრაში. და აქვე შეიმჩნევა ესე სეგმენტების ელევაცია. სტომა იზოხაზს ზემოთ. ტეკბილების ინერციაა პირველ, აველ და გულმკერდის ტიპის ყველა განხრაში. V2-ში, V3-ში, V4-ში, V5-სა და V6-ში. ესე იგი, ერთოკარდიოგრამაზე მიოკარდიუმის წინა კედლის წვავი ინფარქტის კლასიკური ნიშნებია. წვავი ინფარქტი, იმიტომ რომ აქ არის ST სეგმენტის ელევაციები, ხოლო წინა კედლის ინფარქტზე მეტყველებს მათი ლოკალიზაცია გულმკერდის წინა განხრაში. თუ თქვენ გიჭირთ მიოკარდიუმის ინფარქტის ლოკალიზაციის დადგენა, შეგიძლიათ დაიმახსოვროთ მოცემული ცხრილი. მართალია, ტკივილის აღმოცენებიდან უკვე 18 საათზე მეტი გავიდა და ეს ზოგადად აჭარბებს საყოველთაოდ მიღებულ ლიმიტს, ჩვენ მაინც შეგვიძლია დავიწყოთ თრომბოლიზური თერაპია, მით უმეტეს მაშინ, როდესაც პაციენტი თავს გრძნობს ცუდად და შენარჩუნებულია ტკივილი. ასევე ყველა შემთხვევაში უნდა შევეცადოთ ტკივილის კუპირებას, ასპირინის დანიშნვას და პაციენტის ჰოსპიტალიზაციას. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მიოკარდიუმის წინა კედლის წვავი ინფარქტი.